Vidi gunde bir ato izahe na kuvar tamas. Alo, gamin var. Ebo! Ayak na herat ebo. Can su deysa inak. Sapari. Ayo kishek bir az da uzlo. Egez gafakri. Başiro, hot kramit lan. Ahal da gebu. Andi! Andi, vedi, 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 vedi!
σαλές, κάπα! Αν δεν είχαν έλο το μάγκανε. Αν δεν είχαν έλο το μάγκανε, οι Ιαπωνίοι. Έρτι το έλο, δεν με σάμι το έλο το μάγκανε. Οι Ιαπωνίοι ήταν οι προκάοι μάγκανε βουτσαμούντες ούτε η Αμερική ήταν. Σουέζεμπι ας. Ότι έτασε χιλιόμετρα. Άρα πέλεια μάγισε το. Αν δεν είχαν εκεί. Δεν τσχώρα, τσαμ, Κάστρο ούσο που καίει μαζί, ηλεκτροζία. Ω, Ισά, ζαμπάλα, Ισά. Πάτα ρε μπιούχενη, αυτό. Ε, ζάπασκας μαγουρότ πέρα το πέρα. Και ζάπασκας αδγαούχε. Άρα. Άρα, αχ, άμπορο γορό, λίγο. Ασίξι, ανέσαι ούσο. Τα γαβί. Παγκρισκασί. Ω, τα γαβί. Ω, εγώ τι λάγωσε. Ωραία!
იმ დღეს იქიდან არ დაუტყა, საიდან გაუტანა ის მან. Argia, vengo, argia!
ხოცე, უკან დაგეთე ხადა. ოპა, ოპა, აი ახოვა, სტა, ოპა. ხოცე, ფინაზე. ახოვა, ოპა. ახოვა, ოპა. Billy, Billy, kada ti ja to razumijem?
So. Εγάρι, όμασε. Δίκη χωρίς, πέχει έρτηγα έτσι. Είμαξε βρήκα. Adrián.
ישאל את אקלה. מי יש הסתפת? אקובס, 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 אקובס. מי יש הסתפת? Vada! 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 V
ეცე დამხარ. ო. შენ და. ო, ამა. ასე დავდო დაუნი. დაუნი, დაუნი ქაკო. შენ და დაგრიზე. იუდა, იუდა, ბატონი, იუდა, ბატონი. შე, შე. აა, მერე რა პრობლემა? ბებო. ერთი და ერთ ხათა შეაგდო გუშინცი. ხო მაღალი გაუშვა. მეუეს კაია. კი, თანგაშმო. ხუთი წუთი დარჩა.
მოძრაობა, მოძრაობა, ნუ მრავალ. დასო მოძრაობა, ზოთე. გო. აქ ახლა გაგრა თამაშობს მარტო? გაგრა და შევარდა. კაცი წოწე მოგივა. გაძიანა. ქართი შვილო. თელამა მოუგო დილას ჩასე. ჩვენ ქუთაისში დავიდა. არ ვიტყვი რომელ ლიგაში არ შეგავიჩი. გავიდა მეოთხე ფინალში. წულა გამოარჩი, წულა. დინამო და ტორპედო დარჩა უში ლიგიდან. დანარჩენები ეგენი არიან. ვი ჯორჯია გაგრა და ის. ტორპედო მოიგეს ჩას. რო ჩვენ გამოგერდე რუსთავი. არა, დამატები 117 წუთზე შეგვიდო. ჰა? არა, ყავდა სამი კაცი დამტრეულია და. ისინი სასტავი იყო. კი, კაცო, გონდია ის. და ტორპედო რა იმაზე იბგის რა თასი ალბათ რა ას მოიგე დინამო ერთ თამაშს ნაკლები აქვს საბურთალო უსრებს მაგრამ ერთ თამაშს ნაკლები ორი ქულა იქნება მე რა დინამო მაგარი თამაში მოიგო ო საბურთალოს აძინორს აგებდა და არა, ამას რომ მოეგო, უკვე შეა. ჩასული იყო საბურთალო. რამდენი ტური დარჩა? 11 მე მგონი თუ. ოპა, ო, აუ, აუ. 11 ტურია თუ 10 ტური? მე მგონი 11. ნუ ფოთი განწერულია. მე მგონი განწერულია სამტრედია არ ვიცი სამტრედია ბოლნისი ჩვენც რა ვიცი როგორი ჩვენ არ ვიცი ლეიოფში მე მგონი ამ სამტრედი ამ ბოლნისი ბოლნი ეგ ორი ვი არის ბოლნისი და სამტრედი ბოლნისი და სამტრედია მე მგონი ო ეგენი თქვენ ხართ მაგათ 7 ქული თავართ ეხლა 23-ში გორში თამაშობთ. ჩვენ უნდა მოვიდოთ იმართან, სამტრედიასთან. სამტრედიასთან ბოლნის უნდა მოვიდო. ო, მოვიდო, და შეო. ამოცანა ეგ არის ახლა სხვა გზა. ო, ჩვენ მეტი გზა არა გვაქვს, იმიტომ რომ. შე. რა? აი, ვაჟე. ეჯი ფაი. ჩვენ გაზავმა არია დარია ყველაფერი და. რატო არეგონა? ძრეს. რავი, მაგას ეგონა რომ აი რაღაც დაჟე უეფაზე უნდათ თუმცა ერთი თამაში ხომ მოიგო დინამოსთან პირველი ხო მაგრამ დანარჩენები წააგო 6 თამაში აგუნდი ნები ბიჭო ის დაბულოვი კაი კი დაბულოვი ჯობდა ყველას სასტავში ისეთ ხალხს არ აყენებდა იმის დედავატირეთ აი ესე გადაგდაო ის სიჩინო მეხუთე ლიგაში გაუშვა ეს? იქ წავიდა საფრენ მესამე ლიგაა თუ მეოთხე ლიგა. წავიდა, აი ბიჭო, 30 გოლი გაიტანა იმაში, მაშინ ერთხელში რო იყო. ოიცი, ეხლა ვაფშე ვერ მო ერთხელ გაიტანა ლოკომოტივთან თორიგო. გამოსალი აკო, აი აკო.
არც უთამაშია. არა თამაშებდა ის. გაზეევმა ვაფშე მოსპო რა. და მაგაში მაგაში. რა შვებოდა ეცი გაზეევი თო. ანტალიაში ხო ვიყავით, ერთი თვე ვიყავით ზუსტად. რუსებმა ეგრე იქცია, რა საქმე. საბურთალოც ეგრე იყო, დინამოს და სამტრედია. და ჩვენ. რა საკეთები დააკეთე? თამაში ხო გაქვს წინა დღით. ტიპებს კლაუდა არბენინებს და იმის დედავატო. იქ მთელი ორი კვირა ტიპი არ გაჩერებულა. რა უქნე ეცი თუ არბენინა, არბენინა ისე რომ სპობდა თო. თამაში წინა დღით რო ფეხბურთელს არბენინე ფიზიკურად დაიცვა. მერე ვალერამაც ვერ დაალაგა რაღაცეები და ნახე ეს 8 ნომერი და 8 ნომერი დაამატა რამე თუ არა დაამთავრა Yeah.
Vamos a testar.
Thank you.
Gamodi snapa! Vijeci!
Thank you.
Hola.
ბებო, ორი სანტენი ხარ, შენაც ძლაია, ბებო. ორი სანტენი ხარ. გერბი! ადა ხარინა აკეთ სასტუმროს ხარაზე მაშინ დაბლა ფოლი შეჭა და ეხლა დამთავრდება სამჭო არა სადღაც ორი წუთი მარა დაამატა აი დაუდები მებიასთან ნიში ნიში დაგეკი მებიასთან ნიში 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 ჩიტო ჩიტო საერე საიდან გვარდა მეკი ფურადები
Yeah.